სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი „თაობათა დიალოგი“ უკვე მეოთხე წელია ქველმოქმედებასაც წევა და საახალწლოდ ქუთაისელი სოციალურად დაუცველი სიღარიბის ზღვარს მიღმა არსებული მრავალშვილიანი ოჯახებისათვის საჭირო ინვენტარისა და საჩუქრების შესაძენად სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებას აწყობს. მსგავსი აქციით კლუბი შარშან 8 მრავალშვილიან ოჯახს დაეხმარა. საქველმოქმედო საღამოებიდან შემოსული თანხით კლუბის წევრები იმ ნივთებს ყიდულობენ, რომლებიც მრავალშვილიან მარტოხელა დედებისა და მარტოხელა მამების ოჯახებში ძალიან ჭირდებათ და ახალ წელს საჩუქრად გადასცემენ. პოეზიის საღამო, რომელიც დღეს გაიმართა თაობათა დიალოგის დარბაზში, საქველმოქმედო აქციის ფარგლებში ჩატარდა. ჩვენ ორგანიზაცია სამეცნიერო ინტელექტუალური კლუბი თაობათა დიალოგი მეოთხე წელიწადია, რაც აქტიურად აკეთებს აქცია ღონისძიებას, სადაც ვეხმარებით მრავალშვილიან მარტოხელა დედებს და ასევე მამებს და ამ ღონისძიების ფარგლებში პოეზიის საღამო გავაკეთეთ. სადაც ჩვენ ახალგაზრდებს გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ყველაფერში. 4 წლის წინ ჩვენმა ორგანიზაციის წევრმა ელისო გეგენავამ გვიამბოთ მის ინიციატივაზე, რომელსაც ის დამოუკიდებლად მარტო აკეთებდა და ეს სწორედ გამომარეობდა იმაში, რომ მარტოხელა დედებს ეხმარებოდა მის მეგობრების მიერ შეგროვებული თანხების მეშვეობით. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ უფრო ორგანიზებული ხასიათი მიგვეცა ამ ინიციატივისთვის, იმიტომ არის ნამდვილად საინტერესო და კარგი ინიციატივა და ყოველი წლის ბოლოს შემდეგ უკვე 4 წელია ვატარებთ ჯერ საქველმოქმედო აქცია საღამოს, შემდეგ უკვე 31 დეკემბერს გავდივართ იმ ოჯახებში, რომელსაც შევარჩევთ წინასწარ და ერთ საათს ვატარებთ ამ ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, მიგვაქვს საჩუქრები და ის ყველაფერი, რაც ბავშვებმა თოვლის ბაბუას ეგრეთ წოდებულად მიწერეს ახალი წლისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთ კარგ საქველმოქმედო აქციაში ვიღებ მონაწილეობას და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩემო მეგობრებმა გადაწყვიტეს ასეთი აქციის ორგანიზება. ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ახალ წელს კიდევ უფრო მეტი ბავშვი იქნება ბედნიერი. საქველმოქმედო აქციის დასკვნითი საღამო 27 დეკემბერს გაიმართება და რამდენად ხელდამშვენებულები მივლენ ორგანიზაციის წევრები ოჯახებში, ყველა იმ ადამიანზეა დამოკიდებული, ვინც აქციაში მიიღებს მონაწილეობას.